გამარჯობათ. დღეს გვექნება საჯარო გაშლა სახელწოდებით ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ როგორი არის. დღეს გაშლას გავაკეთებ სპეციალურად თქვენთვის ახალი დასტით, რომ მივიღოთ ინფორმაცია ის, რაც გჭირდებათ. ვარიანტების კატეგორია იქნება კონკრეტულად ორი ვარიანტი, შესაბამისად კონცენტრირდით არსებულ ვარიანტზე, რომელსაც გაჩვენებთ და აირჩიეთ თქვენთვის სასურველი. პირადი კონსულტაციებისთვის მიკავშირდებით Facebook-ის ან Instagram-ის გვერდზე. ასევე მოწონება გაზიარება არ დაგავიწყდეთ ენერგოვალანსირებისთვის ჩემი არხის გამოწერაც. შესაძამე. ორი სიტუაცია, ორი მდგომარეობა. პირველი, მეორე. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ როგორი არის. კიდევ ერთხელ, პირველი, მეორე. მათ ვინც ვერ მოასწარით არჩევა, შეგიძლიათ დააპაუზოთ, დავიწყებ კონკრეტულად მე პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის არსებული სიტუაციის კუთხით ვიტყოდი ესეთ რაღაცას, რომ ჩაფიქრებული პიროვნებას ნამდვილად აქვს შენ და მიგრძნობების თემა. უბრალოდ არის ის მომენტი, რომ რაღაც მომენტებში აქვს შიში იმ კუთხით, რომ გამოხატოს თავისი ემოციები, თავისი მდგომარეობა, თავისი ეს კონკრეტული დამოკიდებულება, ესე ვიტყოდი, ხო? ეს ადამიანი ზოგადად ცხოვრებისეულად საკმაოდ რამბული ადამიანი არის, შესაძლებელი არის, რომ წარსულისეულად ქონოდა ცუდი გამოცდილების მდგომარეობა და შესაბამისად უნდობლობის თემაც კი ჰქონდეს ურთიერთობების კუთხით, შესაბამისად მას სჭირდება, რომ თქვენგან მაქსიმალურად იყოს მოპოვებული თანაგრძნობა, მაქსიმალურად იყოს ნდობის ფაქტორი, ხო, განხორციელებული. ძირითადად ეს ადამიანი ამ ეტაპისთვის უფრო მეტად გაკვირდება, უფრო მეტად არის შენი შეცნობის პროცესში, რა როგორი კუთხით წავა სამომავლო პერსპექტივაში, რამდენად უღირს ეს ყველაფერი, რამდენად არ უღირს, შესაბამისად მას სჭირდება უფრო მეტი დრო, რომ რეალურად ჩამოყალიბდეს საკუთარ თავში, მაგრამ რეალურად შენ და მიგულგრილი ეს ადამიანი არ არის. უბრალოდ თავისებური მძიმე ხასიათები აქვს. შესაბამისად, მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტის წარმომადგენლებმა, მათ ვინც აირჩიეთ არსებული ვარიანტი, ამ მომენტისთვის რას გრძნობს არსებული ადამიანის შენს მიმართ, რა ფიქრებით არის, აქ ჯერჯერობით მიჩვენებს განულებული მდგომარეობის სიტუაციას. თუ იმყოფებით პირობითად საწყის ეტაპზე ურთიერთობის, ეს რა თქმა უნდა გასაგები არის, იმიტომ რომ ჯერჯერობით კონკრეტული რაიმეს იმედი ფიზიკურად არ უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ შეცნობის პროცესში არის ეს ადამიანი, ხოლო ისინი, ვინც იმყოფებით კონკრეტულად უკვე გარკვეული სახის ურთიერთობაში, გარკვეული სახის კომუნიკაციებში, ამ ეტაპისთვის ეს ადამიანი რატომღაც გაყინულ პოზიციაში იმყოფება. ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი საჭიროებს საკუთარ თავში დალაგებას, საკუთარ თავში გარკვევადობას. იდეაში ამ ადამიანს ვერ ვიტყვი, რომ შენ და მე ინტერესი არ აქვს, მაგრამ აქ უფრო მეტად არის ის მომენტი, რომ თითქოს შენთან კომუნიკაციას მდგომარეობაში და შენთან კავშირის სიტუაციაში შეიძლება საკუთარი თავი დაკარგოს. აღარ იყოს ისეთი, როგორც შეიძლება რომ აქამდე ყოფილიყო. შესაბამისად, მას უჭირს გარისკვის მომენტი, რომ კონკრეტული ნაბიჯები ამ ეტაპისთვის სწრაფი რეაგირების კუთხით განახორციელოს. მას სჭირდება თქვენი მხრიდან უფრო მეტი მხარდაჭერა, თქვენი მხრიდან გარკვეული სახის ხელის წაშველება ურთიერთობაში, ესე ვიტყოდი, რის საფუძველზეც უფრო მეტად განვითარდება. ამ ეტაპისთვის ძირითადად არის დაკვირვების პოზიციაში და საკუთარ თავში სჭირდება მეტად დარწმუნება გარკვეული საკითხების მიმართ. მთლიანობაში ეს იყო არსებული ორი ვარიანტი, დამიწერეთ რამდენად რეზონირდა და რამდენად ახლოს იყო თქვენთან არსებული საჯარო გაშლა. პირადისთვის მიკავშირდებით Facebook-ის ან Instagram-ის გვერდზე. გესურვებთ წარმატებას, ბედნიერებას, ნახვამდის.